Afganistanში ბაგრამის ავიაციო ბაზაზე მკიცემ ხარდაჭერის მისიაში მონაწილე მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის 3 ასეულმა გეგმიურ სწავლებაში მიიღო მონაწილეობა. სამხედრო მოსამსახურეებმა დაშავებულების ევაკუაციაში და უსაფრთხოების სხვა ელემენტების დახვეწაში ივარჯიშეს. 31 ბატალიონი სამშვიდობო მისიას ოქტომბრის თვიდან ასრულებს ავღანეთში. ბატალიონის ამოცანა ბაგრამის ავიაციო ბაზის შიდა და გარე პერიმეტრის უსაფრთხოების დაცვაა. ის მიზანია მთლიანად მაქსიმალურად პირადი შემადგენლობა გამოიმუშაოს ის უნარჩვევები, რომ რეალურ სიტუაციაში შეძლოს ზუსტი და სწორი და დროული მოქმედებების განხორციელება. პერიოდულად ასეთი სწავლებები იგეგმება ბაგრამის ავიაციო ბაზაზე და ხდება ამ სწავლებების უკვე ჩატარება და შემდეგ ამ ყველაფრის გარე გამოყენება.